ჩვენ ვიმყოფებით კინიგზელთა სახლთან, სადაც ცოტა ხანში ძალიან ძალიან მაგარი კონცერტი დაიწყება. მოდი შეგნით შევიხედოთ და გავიგოთ რა ხდება. წავედით. კოპი ამზადება გამოსასვლელად, თუ ცოტა ხანში დაიწყება კონცერტი და იმედია ძალიან ძალიან მაგარი კონცერტი იქნება. კონცერტი ჯგუფმა PI Light-მა გახსნა. დარბაზი ხალხით გაივსო, უსმებდნენ, ღრიალებდნენ, მღეროდნენ. შეიგრძნობდნენ მუსიკოსების მიერ შესრულებულ დაუვიწყარ სიმღერებს, მონაწილეებს ენერგიას და მუხტს მატებდნენ. როგორ მოგწონს? მაგარია ძალიან, უკეთესი შეიძლებოდა, მაგრამ მაინც მაყოფილია. მაგარია! სალამ ალეიკუმ WTV. ფესტივალი მე მგონი შედგა რა. მე მგონი. მიზანი რაც იყო ხარისხიანი ყოფილიყო ფესტივალი მე მგონი გამოვიდა. თუ სახე მიეცა ფესტივალის ამ ყველაფერს მოხარული ვიქნები და რასაგრევზე დაუკრავ კიდეთ ბედნიერი ვიქნები ძალიან. აბა როგორი შეგრძნება გაქვს კონცერტის დაწყებამდე გამოსვლამდე? დიდებული აი სვამთ, ლოთობთ და უნდა დავითხრიშოთ და ფეხზე ვერ უნდა ვიდგეთ კონცერტზე, ანუ ისე კაი კონცერტი უნდა იყოს. არა, სპეციალურად, იმიტომ რომ სცენაზე ძალიან кай ზუკი დგას ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში და აი თავს გუბთ ღმერთებად, რა ისედაც ხომ დაანმაგრები ვართ და შესაბამისად გრძნობ თავსაც და რა სანდერბლო ავტომატურად აღარ არის. ისიც თქვი. ხო, ესე იგი, ჩვენ ვართ ჯგუფი G-Spot-ი, მოუსმინე G-Spot-ს. მე ძე მაქსიმალური სიამოვნება. ჩვენი ესე იგი ამ კონცერტის შემდეგ ჩვენი დევიზი კითხვით ფორმაში აღარ არის რა. ჩვენ ამ კონცერტის მერე გადავაკეთეთ დევიზი და ჩვენი დევიზია მოუსმინე G-Spot-ს, მიიღე მაქსიმალური სიამოვნება. მე მაგალითად მივიღე მაქსიმალური სიამოვნება და ხალხმაც რა თქმა უნდა კადრებში ჩანს. სიამოვნება. პირველ რიგში ჩვენი გამოცდილებისთვის ძალიან მაგარი იყო, ისე მაგარი კი არა, ძალიან მაგარი იყო, იმიტომ რომ ბევრი რაღაც ვისწავლეთ უკვე. თითოეულმა დარწმუნდა მე ვისწავლე რაღაცები და სხვა. მეც ისწავლიან. პირველ რიგში ის რომ რაღაც მომენტში თმის შეკრა უკან ჯობია. რა კარგად დაინახოს სოფლიო და რაღაცა. მაგრამ მაგასაც ვისწავლე ალბათ თავის დოზე ის ძალიან მაგარი მუსიკოსი რო გამოვალ ერთმებსაც ვაკონტროლებაზე. ო და მე უკან გადავა თავში და აღარ შემისლის ხე. ძალიან მაგარი იყო, ბევრი რამე გესმოდა. ბევრი, ძალიან ბევრი რა თქმა უნდა ხარვეზი იყო, რასაც იმედი გვაქვს რომ ჩვენ შევამჩნიეთ, რაც იმედი გვაქვს რომ მარტო ჩვენ შევარჩნიეთ და აყურებელი ვერსია ამჩნევს და ძალიან გვინდა რომ ყველას მოეწონოს და მეტი რა, ძალიან ბედნიერები ვართ აბსოლუტურად ვიცდებით. მაქსიმალური სიამოვნება, G-Spot! მალო მინა გადავხოდო ვინც დაგვეხმარა. აი სპონსორები დაწებული, ვინც ხმაზე იყო, ამდენი იწოლა. აქ ხალხს არ ეძინა აი ამის გაკეთებაში 3 ღამე რა, ძალიან ბევრი წვალება მოუწიათ. ო ბედნიერი ვიყავი რა, ამდენი ხალხი, რა ენერგია მოდიოდა, რა ზალა, მაგრად მიყვარს ყველა. ყველა მართლა მაგრად მოდი. რამდენჯერმე ცხრემლებიც ამომივიდა ბედნიერების. ასეთი რაღაც ცხოვრებაში რა ვიცი, ძალიან იშვიათია რა და ბედნიერი ვარო ღმერთმა მარგუნა ის რო
ასეთი რაღაცა გამოვცადე და კიდევ ალბათ გამოვცდი.